Сколько он сейчас таких? Уже, наверное, 20, а 40 до конца года. Вообще, мы больше 40. Вообще, ближайшие два года 60. Самое хорошее. Мы представляем компанию «Слонимский мясокомбинат», Гродненская область, да. Очень, вот это очень сильный комбинат. Выполняем, и это придает уверенность в том, что наша реформа сада. Нас мотивирует к развитию взаимодействия. Нас... Мы это должны учиться друг у друга. Все, что передовое... Могут принимать решения, в том числе и в рамках контактных... Вот и, как у нас говорят в Беларуси, белорусские участники. Сакартвелоса да Белорус мравалиц лисмего броба акавшилепс. Ромальц уканасклелц лепши, кидеу прогадзлиевда. Могэхсенебат боло периодчи сакзонвлад гайзарда магали донис... ვიზიტების რაოდენობა, რამაც თავისუფლ მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ჩვენი ურთიერთობების განვითარებაში და გაძლიერებაში, როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო სექტორის დონეზე. დარწმუნებული ვარ, რომ ბელორუსიის რესპუბლიკის პრეზიდენტის ოფიციალური ვიზიტი თავის ძალზედ მნიშვნელოვან როლს შეასრულებს ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებაზე და ჩვენი პარტნიორული თანამშრომლობის შემდგომ ახალ ეტაპზე გადაყვანისათვის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ბელორუსიიდან მსგავსი მაღალი დონის ვიზიტი საქართველოში, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ჩვენ ქვეყნებს შორის არსებულ მეგობრულ და მჭიდრო ურთიერთობებს სხვადასხვა მიმართულებით. ამ ვიზიტების ფარგლებში მხარეებს შორის მრავალი მნიშვნელოვანი და ამჟამად უკვე წარმატებული გადაწყვეტილება იქნა მიღებული. მათ შორის განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ბელორუსიის რესპუბლიკის პრეზიდენტის მისი აღმატებულება ბატონი ალექსანდრე ლუკოშენკოსა და საქართველოს პრემიერ-მინისტრის მისი აღმატებულება ბატონი გიორგი კვირიკაშვილის მიერ 2016 წლის მარტში მიღებული გადაწყვეტილება ერთობლივი სამუშაო ჯგუფის შექმნის შესახებ, რომლის საქმიანობა მიმართული იქნებოდა ორმხრივი სავაჭრო-ეკონომიკური თანამშრომლობის შემდგომ განვითარებაზე. კერძოდ კი სავაჭრო ბრუნვის გაზრდის მიზნით წინადადებების მომზადებაზე. მხარეთა ტერიტორიებზე ერთობლივი საწარმოების გახსნით ხელშეწყობასა და ურთიერთ გამოცდილების გაზიარებაზე. მოხარული ვარ აღნიშნო, რომ ამ სამუშაო ჯგუფმა წელიწადნახევრის განმავლობაში უკვე რამდენიმე შეხვედრა გამართა და არაერთი წარმატებული პროექტი და წინადადება განიხილა. შეიმუშავა და თანამშრომლობის შემდგომი განვითარებისათვის კონკრეტული გზები განსაზღვრა, რომლებიც ამჟამად რეალიზების სტადიაშია. ეფექტური თანამშრომლობის ძალიან კარგი მაგალითია საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ბაზაზე შექმნილი ლიფტების ამწყობი ერთობლივი საწარმოს წარმატებული პროექტი, რომელმაც ფაქტიურად ეს დღეებია დაიწყო მუშაობა და ჩვენ გუშინ მქონდა ამ საწარმოს მონახულებისა და არსებული სამუშაო ატმოსფეროს გაცნობის შესაძლებლობა. მოხარული ვარ, რომ საწარმოს გახსნა შესაძლებელი გახდა ბელორუსიის პრეზიდენტის ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში. ვიმედოვნებ, რომ ჩვენ არ შემოვიფარგლებით მხოლოდ ამ პროექტი და უახლოეს მომავალში შევძლებთ მრავალი მსგავსი წარმატებული ერთობლივი პროექტების განხორციელებას, რაც თავისუფლ ორივე მხარეს მნიშვნელოვან სარგებელს მოუტანს. როგორც მოგეხსენებათ, უკანასკნელ წლებში საქართველოში და საქართველოში განსაკუთრებით თბილისში გაიხსნა და წარმატებით ფუნქციონირებს ბელორუსული სასურსათო მაღაზიები, სადაც პროდუქციაზე მოთხოვნა მიწოდება საჭარბებს და მოსახლეობაში დიდი პოპულარობით სარგებლობს. ჩვენ ვიცით, რომ ქართული პროდუქციაც ასეთივე დიდი პოპულარობით სარგებლობს ბელორუსიაში. შესაბამისად, მოხარული ვართ გაცნობოთ, რომ ახლა მომავალში ქალაქ მინსკში გაიხსნება ქართული სავაჭრო ცენტრი, სადაც მხოლოდ საქართველოში წარმოებული ღვინო და სპირტიანი სასმელები, მინერალური წყლები, უალკოჰოლო გაზიანი სასმელები, აგროსამრეწველო და სხვა სასურსათო პროდუქცია გაიყიდება.
Ბელორუსიის რესპუბლიკა საქართველოსათვის მნიშვნელოვანი ეკონომიკური პარტნიორია. დღევანდელი ღონისძიება ორივე მხარის ბიზნეს წრეებს კიდევ უფრო დაახლოვებს და მნიშვნელოვანი ნაბიჯია ერთობლივი საქმიანობის ჩამოყალიბებისათვის. ეს ფორუმი კი გვაძლევს შესანიშნავ შესაძლებლობას სრულად გავაცნოთ ურთიერთს ჩვენს ქვეყნებში არსებული ბიზნეს გარემო. ბოლო წლების განმავლობაში საქართველომ დიდ პროგრესს მიაღწია რეფორმების განხორციელების კუთხით, რაც მნიშვნელოვნად გააუმჯობესა ქვეყანაში არსებული ბიზნეს გარემო და ხელი შეუწყო სხვადასხვა ეკონომიკური სექტორების განვითარებას. 2017 წელს საქართველოში მოსალოდნელზე მაღალი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა. წლის განმავლობაში მთლიანი შიდა პროდუქტის საშუალო ზრდამ 5% შეადგინა. 2018 წელი საქართველოში შთამბეჭდავი ეკონომიკური ზრდით დაიწყო. წინასწარი შეფასებით 2018 წლის იანვარში ეკონომიკა 4.4%-ით გაიზარდა. მთავრობის პროგნოზით 2018 წელს ეკონომიკური ზრდა 4.5%-ი იქნება. მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს ექნება ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ზრდა 2018-22 წლებში რეგიონის ქვეყნებს შორის და საშუალოდ ამ ზრდამ 4.9%-ი უნდა შეადგინოს. ბოლო წლებში განმავლობაში გატარებული არაერთი რეფორმის შედეგად მოხდა საქართველოს პოზიციების გაუმჯობესება საერთაშორისო ორგანიზაციების რეიტინგებში ბიზნესის გარემოს შეფასების კუთხით. მსოფლიო ბანკის მიერ წარმოებული ბიზნესის კეთების სიმარტივის რეიტინგში 190 ქვეყანას შორის საქართველო იკავებს 19 პოზიციას. Heritage Foundation-ის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის 2018 წლის მიხედვით 180 ქვეყანას შორის საქართველო 16 პოზიციას იკავებს. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის რეიტინგში საქართველო იკავებს 8 პოზიციას გადასახადების სიმცირის კუთხით. აღსანიშნავია, რომ 2017 წლის 1 იანვრიდან საქართველოში განხორციელდა მოგების გადასახადის რეფორმა. რეფორმის შედეგად მოგების გადასახადით დაბეგრა ხორციელდება მოგების მიღების ნაცვლად მისი განაწილებისას. შესაბამისად, საწარმოები მოგების გადასახადს იხდიან მხოლოდ მიღებული მოგების განაწილების შემთხვევაში. მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული რეფორმის შედეგად დამატებით დაახლოებით 500 მილიონი ლარი დარჩა კერძო სექტორში რეინვესტირების მიზნით. საქართველოს მთავრობის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს საგარეო ვაჭრობის განვითარება, რისთვისაც საქართველო ინარჩუნებს საერთაშორისო ვაჭრობისადმი გახსნილობის პრინციპებს, თანამშრომლობს სავაჭრო პარტნიორებთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ეფექტიანად შესასრულებლად და ხელს უწყობს კერძო სექტორს საექსპორტო ბაზრების დივერსიფიკაციაში. აღნიშნული მიმართულებით აღსანიშნავია ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმების არსებობა. ასევე ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციასთან, დსთ-ს ქვეყნებთან, თურქეთთან და ჩინეთთან საქართველოს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები. აღსანიშნავია, რომ საქართველო არის რეგიონში პირველი ქვეყანა, რომელსაც ერთდროულად აქვს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი ევროკავშირთან და ჩინეთთან. საქართველოს სხვა პრეფერენციულ სავაჭრო რეჟიმებთან ერთად ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების ამოქმედებით ქვეყანაში თავი მოუყარა ბევრ ახალ შესაძლებლობებს, მათ შორის ინვესტიციების და ვაჭრობის კუთხით. ყოველივე მოაღნიშნული განსაკუთრებით კარგ შესაძლებლობებს აძლევს კომპანიებს, რომ აწარმოონ საქართველოში და მოახდინონ თავიანთი პროდუქტისა და სერვისების ექსპორტი საერთო ჯამში 2.3 მილიარდ ბაზარზე საბაჟო გადასახადების გარეშე. აქვე მინდა ყურადღება გავამახვილო ჩვენ ქვეყნებს შორის არსებულ სავაჭრო ურთიერთობაზე. დღეისათვის საქართველო ბელორუს შორის მოქმედებს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი. 2017 წელს სავაჭრო ბრუნვა 2016 წელთან შედარებით გაიზარდა 24%-ით. ექსპორტი გაიზარდა 50%-ით, იმპორტი გაიზარდა 15%-ით. ბოლო წლების განმავლობაში ქვეყანაში არსებულმა პოზიტიურმა ეკონომიკურმა ტრენდმა, ასევე იმ აქტივობებმა, რომელიც მიმართულია ქვეყანაში ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებისაკენ, მნიშვნელოვანი პოზიტიური ასახვა ჰპოვა ინვესტორების დაინტერესებაზე ქართული ბაზრით.
2017 წლის მონაცემებით საქართველოში განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობამ 1.860 მილიონი აშშ დოლარი შეადგინა, რაც 16.2%-ით აღემატება 2016 წლის შესაბამის მაჩვენებელს და წარმოადგენს ქვეყანაში ინვესტიციების შემოდინების ისტორიულ მონაცემს. აქვენება მომეცით აღნიშნო საინვესტიციო სექტორები საქართველოში, რომლებიც გამოირჩევიან მაღალი ინტერესით პოტენციური ინვესტორების მხრიდან. ეს არის უძრავი ქონება, წარმოება, ტრანსპორტი და ლოჯისტიკა, ენერგეტიკა, ბიზნეს სერვისები და სხვა მიმართულებები. ეკონომიკური ზრდის ხელშეწყობის, ეკონომიკის სტრუქტურული გაჯანსაღების და ბიზნეს გარემოს შემდგომი გაუმჯობესების მიზნით საქართველოს მთავრობა ახორციელებს რეფორმებს, რომლებიც განსაზღვრულია 8-პუნქტიანი გეგმის დღის წესრიგით. მოგების გადასახადის რეფორმაზე მე უკვე მოგახსენეთ. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ მიმდინარეობს საპენსიო რეფორმა, კაპიტალის ბაზრის რეფორმა, საჯარო და კერძო თანამშრომლობის რეფორმა, მართველობის რეფორმა, გადახდის უუნარობის რეფორმა, სივრცითი მოწყობის რეფორმა. ყველა ეს რეფორმა საბოლოო ჯამში იძლევა ახალ საინვესტიციო შესაძლებლობებს და შესაძლებლობებს იმისა, რომ ბიზნესი განვითარდეს ჩვენ ქვეყანაში და განვითარდეს სწორი მიმართულებით. მნიშვნელოვანია, რომ ამ დროისათვის საქართველოს ეკონომიკის სხვადასხვა სექტორში ბელორუსული კაპიტალი შექმნილი 60 კომპანია საქმიანობს. ვიმედოვნებ, რომ დღევანდელი ღონისძიება ხელშეუწყობს საქართველოსა და ბელორუს შორის კიდევ უფრო გამყარდეს ეკონომიკური ურთიერთობები და გაღრმავდეს ისინი. ჩვენ დღეს ანამ შემოვიდოდით დარბაში და სიტყვით გამოვიდოდით, შევხვდით კომპანიებს, რომლებმაც ძალიან კაფიოდ გითხრეს, რომ ყოველივე ესეთი ბიზნეს ფორუმი არის ძალიან მნიშვნელოვანი მათთვის. აღნიშნულ ბიზნეს ფორუმებზე ისინი ახერხებენ ახალი კონტრაქტების დადებას. თავის მხრივ ახალი კონტრაქტები ნიშნავს სამუშაო ადგილების შექმნას, სამუშაო ადგილების შექმნას ბელორუსიაში, სამუშაო ადგილების შექმნას ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში. მე კიდევ ერთხელ მინდა პირადად პერსონალური მადლობა გადაუხადო ბატონ მიხეილ რუსს, ჩემს კოლეგას, ვიცე-პრემიერს, და მინდა აღნიშნო, რომ მისი პერსონალური დამსახურებით, მისი პერსონალური მონდომებით ძალიან მნიშვნელოვანი წინსვლა არის ჩვენს ეკონომიკურ ურთიერთობებში. მე ვარ დარწმუნებული, რომ ქართველი და ბელორუსი ბიზნესმენები, კერძო სექტორი, სექტორი, რომელიც არის ჩვენს ქვეყანაში ეკონომიკის წამმართველი, ყოველი ასეთი შეხვედრისგან, ყოველი ბიზნეს ფორუმისაგან გამოიტანს სარგებელს და შექმნის ახალ დამატებით ღირებულებას. მინდა გისურვოთ წარმატება თქვენ შეხვედრებში და მინდა ვისურვო, რომ დღევანდელი ბიზნეს ფორუმი იყოს კიდევ უფრო წარმატებული და კიდევ უფრო მეტი სარგებელის მომტანი ყოველივე თქვენთაგანისთვის.